საღამო მშვიდობის, დიახ, კიდევ ერთი ცხელი დღე, ცხელი საღამო, ივლისის ბოლო დღე მოვიდა, ძვირფასო ლოტოს მოყვარულნო და სანამ დავიწყეთ გათამაშებას, პირდაპირ გეტყვით, რომ 1992 წელს, ზუსტად დღევანდელ დღეს, არ ვიცი, ალბათ მაშინაც ასე ცხელოდა, საქართველო გახდა გაეროს წევრი. და მოდით სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით, საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმაზე დავიწყოთ ყოველდღიური ძალიან მაგარი გათამაშება ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2475 ტირაჟი 159,000 ლარზე მეტი, აგერ ბატონო გადასცდა 159,000 ლარზე ავიდა და ცოტა მეტიც არის ჯეკპოტი, რომელიც უნდა მოიგოთ და ასევე 37,000-ზე ავიდა ჩვენი და თქვენი მეორე კატეგორია. აბა ვნახოთ დღევანდელი საღამო როგორი იქნება. 3 2 1 დავიწყეთ. როგორი ცხელი ამინდიც არის, ისეთი ცხელი ბურთები ჩამოგორდება თუ რა იქნება, ვნახოთ აბა ლოტოტრონ, შენ უნდა გაგვახალისო ეხლა და გაგვაგრილო და კარგ განწყობაზე მოგვიყვანო. ისე აქ რო ქარი უბერავს, კარგი იქნება, ზოგადად ასეთი ქარიც რო უბერავდეს, იყოს მაღალი ტემპერატურა, მაგრამ ნიავიც არ გვაწყენს. დავიწყეთ, იმედია ოქროს ბურთი გვექნება დღეს ლოტოტრონ ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ძალიან გვინდა. 26 არის პირველი ბურთი, 26-მა გახსნა 2475 ტირაჟი, 26 გვაქვს. მეორე ბურთის ამბავია ახლა, ვნახოთ აბა მეორე ბურთი. ვინ მოიგო ბრძოლა მეორე ბურთისთვის 28-იანი, 28. 26-ის შემდეგ 28-ც გვაქვს და უკვე ორი ბურთი არის ცნობილი, ორივე ოციანებშია და ზემოთ 26 და 28. მესამე ჯერია ლოტოტრონ, აბა ოქროს ბურთი, ოქროს ბურთი. კიდევ უფრო ზევით წავიდა მე მგონი, კი. 34 არის მესამე. სამი ბურთი და სამივე ნელ-ნელა ზევით მიდის. აღა ზევით მარტო 35-ზე თუ ავა, თორე მეტი ჩამოვიდა როგორც იქნა ქვევით და არის შვიდიანი, კი ბატონო. შვიდიანიც გვაქვს დღეს დღევანდელ გათამაშებაში და აბა არ არის დღეს ოქროს ბურთი ლოტოტრონ? არ არისო. არ არისო და სამაგეროდ არის ოთხიანიო. დავასრულეთ 2475 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია და ტრადიციისავე ვიმეორებ, წავიდა. 26, 28, 34, 7 და 4. 26, 28, 34, 7 და 4 და ლოტო წერტილი ჯის დროც მოვიდა, სანამ შედეგები იქნება, ასეთი ამბავი გვაქვს ხოლმე ჩვენ ყოველ საღამოს და ლოტო წერტილი ჯი, მეგობრებო, რაღა გითხრათ, შედით და იმდენჯერ გვაქვს ნათქვამი ამ საიტზე, რომ თვითონ საიტი დაგელაპარაკებათ და გაგეცნობათ და შეიძინეთ ონლაინ ბილეთები 5.35-ის და 6.42-ის მომდევნო გათამაშება ხვალ არის და აბა თქვენ იცით რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ ამბავს, აბა რა ხდება? ოქროს ბურთი არ არის, ჯეკპოტი სამწუხაროდ დღეს ვერ გათამაშდება, 26, 28, 34, 7 და ოთხიანი და 596 გამარჯვებული, მეხუთე, მეოთხე კატეგორია და მესამეში ერთმა თქვენთაგანმა იმარჯვა და 595 ლარიც წაიღო დღევანდელ ამბავში. ასეთი იყო დღევანდელი გათამაშება, იმედია ხვალ უფრო კარგი შედეგები გვექნება, ერთი ლარი და 159,000 ლარზე მეტი გელოდებათ. აბა, ყველას მოგება.